ჯერ კიდევ აგვისტოში, როდესაც ქეთოდა კოტეს გათანამედროვებული ვერსიის პრემიერა ბათუმში შედგა, სპექტაკლმა დიდი გამოხმაურება ჰპოვა. გინდი მას დააბრალეთ, რომ საქართველოში სიახლეებს რთულად ეგუებიან, გინდაც რაიმე სხვა მიზეზს, მაგრამ დათო დოიაშვილის ნამუშევარს კოჭებშივე ეტყობოდა, რომ საზოგადოების დიდი და საკმაოდ გავლენიანი ნაწილის კეთილგანწყობას ვერ დაიმსახურებდა. არაორდინარული და უცნაური არის, მაგრამ ამის იქით არაფერი არ არის. ეს უცნაურობა და არაორდინარულობა რაღაცას უნდა ემსახუროს, არის ფორმა. მაგრამ ემოციაში ნარსი, მე არ ვიცი, შეიძლება ძალიან სწრაფად დაიდგა ამის ბრალია. სპექტაკლმა მალევე თბილისში გადმოინაცვლა. ამჟამად ის რუსთაველის თეატრის სცენაზე იდგმება. დასში დიდი ცვლილებებია. ხანუმას როლის შემსრულებლის ნანი ბრეგვაძის ადგილს ამჟამად ლელა ძურწუმია იკავებს. ძალიან მიხარია, რომ ლელა ძალიან ნიჭიერი მომღერალია, მსახიობია და საერთოდ ადამიანი და ეჩვის არ მეპარება, რომ დღეს იქნება არაჩვეულებრივი და ამ როლს ძალიან კარგად მოირგებს. აი რეპეტიციებზე ეწყებ ეთხობა, რომ რაღაცა ძალიან კარგი ხასიათის ქმნის ძერწება და იმიტომ რომ წარმატებული სურვა. სპექტაკლში დაკავებულები არიან სუხიშვილები და ქართული თეატრალური და საოპერო სცენის თუ ესტრადის კაშკაშა ვარსკვლავები. მიუზიკბოქსის გადამღებმა ჯგუფმა სწორად რეპეტიციაზე შეიჭრიდა და გრანდიოზული დადგმის შიდა სამზარეულო გამოამზეურა. ინასტარი ერთი კვირით ადრე არის გაწამაციაში ყველა, რომ შეიძინოს ეს ბილეთი და როგორმე მოხვდეს აქ. ძალიან მიხარია, რომ ესეთი შეფასება გამოიწვია. უკეთოდ აკოტემ, ეს იყო პირველი მიუზიკლი, რომელიც ესეთი მასშტაბით დაიდგა საქართველოში. ლელა წურწუმიას დასში დამატება თავად მომღერლის თქმისა არ იყო სრულიად ექსტრემალურ პირობებში მოხდა. შემსრულებელმა სულ რამდენიმე დღის წინ შეიტყო, რომ ქეთოდა კოტეს გახმაურებულ რიმეიკში იღებდა მონაწილეობას. ფაქტობრივად გუშინ წინ მითხრეს, რომ მე უნდა შევსულიყავი ამ სპექტაკლში და ფაქტობრივად ერთი დღე მქონდა ესწავლა და ისეთი სიმღერები და მიზანსცენები და ასე შემდეგ. არ ვიცი რა გამოა ყოველი შემთხვევისთვის, ვეცდები რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც თითქოს დიდი ხანი უკვე ამ როლში ვარ და მართლაც რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის, დიდი რისკიც არის, რა თქმა უნდა. ვიქტორ დოლიძის გახმაურებული სპექტაკლი პირველად 1919 წელს დაიდგა. მას შემდეგ ის ქართული დრამატული სცენის განუყოფელი ნაწილი გახდა. ალბათ სწორედ ამან გამოიწვია შეტანილი ცვლილებების ასეთი კრიტიკული შეფასება. ნანი ბრეგვაძის ლელა წურწუმიათი ჩანაცვლება კი ერთი ყველა შემსრულებლისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორით არის განპირობებული. ბატონ ნანის აქვს გასტროლი და არის გასტროლზე ამ შემთხვევაში, ამიტომაც შევიდა დუბლი. ფაქტიურად ლელა ჩამოვიდა გუშინ წინ გასტროლიდან, თუ არ ვცდები, და ფაქტიურად ერთ დღეში მოხდა მისი შეყვანა. ეს არის ექსტრემალური შეყვანა, მაგრამ მე მგონი რომ ნიჭიერი გოგო და ყველაფერი ძალიან ადვილად გაართმევს თავს. და ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური და თან მეთომეტე შემოქმედი ადამიანი, რომელიც სცენაზე დგას, ამიტომ მე ვეცდები რომ ვიყო ლელა, იმიტომ რომ ალბათ ნანი რომც არ იმღეროს, მისი გამოჩენა უკვე სცენაზე ძალიან დიდი ფუფუნება არის, დიდი ბედნიერება არის, იმიტომ რომ ამ ქალბატონმა ნდენი გააკეთა თავის შემოქმედების გზაზე, რომ ძალიან საპატივცემულო, ძალიან დასაფასებელი. რამდენად გახდება ქართულ ესტრადაზე ნანის გზის გამგრძელებელი ლელა, ამას დრო გვიჩვენებს. სპექტაკლის პარალელურად შემსრულებელი ახალი გამოსვლისათვის ემზადება. სოლო კონცერტის შემდეგ მომღერალი თაყვანისმცემლების წინაშე რესტორან კრუისში 23 ნოემბერს წარდგება. აქაც იქნებიან ჩემი მეგობრები, წამყვანი იქნება ხატია შამუგია, მონაწილეობას მიიღებს დუეტი ჯორჯია, გიო ხუციშვილი და შვიდ კაცა. ჩემი მეგობრები, უბრალოდ მე იმ დღეს მაქვს სპექტაკლი აქ და სპექტაკლის შემდეგ უკვე მე შემოვერთდები ჩემს მეგობრებს, შესრულებული იქნება 12 სიმღერა. ასევე შევა აქ დუეტები გიო ხუციშვილთან და შვიდ კაცასთან ერთად. 23 ნოემბერს კრუისში ტარდება ლელას შემოქმედებითი საღამო. წინასწარ ხდება დაჯავშნები, რეკავენ ჩვენთან, ჯავშნიან მაგიდებს. ლელა გამოვა განახლებული რეპერტუარით, იქნებიან ლელას მეგობრებიც. დიდი საკონცერტო დარბაზიდან რესტორნამდე ქართველი პრიმადონა მასშტაბების სვლილებას არ თაკილობს. რა თქმა უნდა, გამოსვლის სპეციფიკა ყველგან განსხვავებულია. თუმცა წურწუმიასთვის ყველა ტიპის მსმენელი ერთნაირად საყვარელია. არა, ეს დისკომფორტი არანაირად არ არის, იმიტომ რომ მიშველობა აქ, იქაც მაყურებელი, აქაც მაყურებელია, უბრალოდ ფორმატი არის აბსოლუტურად სხვა. ახლა მე ჩემი სოლო კონცერტი გამართა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში და იქ დაახლოებით 50 ადამიანი თქვა დაკეთებდა აკომპანირებას.
და რა თქმა უნდა შესაბამისად პასუხისმგებლობაც გაცილებით უფრო მეტი იყო, იმიტომ რომ ეს არის საკონცერტო დარბაზი და იქ მოსული მაყურებელი სპეციალურად მოდის იმისთვის, რომ მოგისმინოს და შეგაფასოს. რაც შეეხება კონცერტს, მე მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იმუშავე ჩვენ იმისთვის, რომ სწორედ ეს შედეგი მოიტანა ამ კონცერტს და რაც ყველაზე მთავარია, ის საზოგადოება, რომელიც იყო დარბაზში, მისგანაც მოდიოდა ის ემოცია, რომელიც მიდიოდა ჩემკან. დიდი საკონცერტო დარბაზისა თუ სხვა ვენიუების გარდა ლელას ძალიან ხშირად საზღვარგარეთულ გამოსვლებზე იხილავთ. წურწუმიას კონცერტებით საქართველოში ნამდვილად განებივრებულები ვართ, თუმცა შემსრულებელი არც ემიგრანტებს ივიწყებს. გარდა იმისა, რომ მქონდა ჩემი რამოდენიმე კონცერტი და ერთ-ერთი დიდი სოლო კონცერტი თელავივში, თეატრ ნოგაში, ძირითადად უფრო მიწევს ხოლმე მუშაობა დახურულ პრივატულ საღამოზე. შეიძლება იყოს ქორწილი, შეიძლება იყოს დაბადების დღე. 14 წელი ამ ქვეყანაში დავდგარ, ძალიან მიყვარს ისრაელი და ჩემთვის ძალიან მშობლიური და ძალიან ახლობელია. და მე ძირითადად იქ ვასრულებ ქართულ ენაზე სიმღერებს, უნდათ სწორედ ეს ქართული სიმღერები. ძალიან თბილი მაყურებელია, რაც შეუძლებელია. ბოლომდე გამოხატავენ და ბოლომდე იხარჯებიან შენთვის. და ქვეყანაში ესე დამკვიდრდე ძალიან რთულია მერწმუნეთ. თუ პირველი მოსმენის მერე ცოტა ისე განეწყვენ, ამას არ მიგიღებენ, მოკლედ თუ მიგიღეს, ნამდვილად მიგიღებენ. პრივატულ ღონისძიებებზე თუ დიდ საკონცერტო დარბაზში მოგწონთ ეს თქვენ თუ არა, ფაქტია, რომ ლელა წურწუმია დღეისათვის სამამულო შოუ-ბიზნესის ყველაზე კაშკაშა და დაფასებული წარმომადგენელია. ფილარმონიიდან დაწყებული კრუიზით დამთავრებული, მას ყველა საკონცერტო სივრცის გადავსება გამოსდის. ასე რომ გემოვნებაზე დაობენ, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ასეთი პოპულარობით ბევრი ვარსკვლავი ვერ დაიგვეხნის. არაფრი არ გაბდი.